გამარჯობა, მე ვარ ალექსი, დამწყები მუსიკოსი თბილისიდან. დავიბადე რუსეთში 98-ში. მე 2005-დან რომ დაძაბულობა მოხდა საქართველოს და რუსეთ შორის, გამოგვაძევეს რუსეთიდან, მოგვიწია სამხედრო თვითმფრინავით ჩამოსვლა აქ. თვითმფრინავში ფეხზე ვიდექით და ისე მოვიდიოდით, ანუ გამოგვაგდეს ქვეყნიდან რა. Арда дедачемс мокалокеობაც კი ქონდა. მამაჩემს არ ქონდა მაშინ, მაგრამ არ დაკტორეს და გამოგუშვეს ისე. ჩემს მეგობრებთან ერთად წერ მუსიკალურ კლიპებს, ქნით მუსიკას და ჩემი აზრით საკმაოდ წარმატებულად. ჩემი მეგობარი დიდი ხანია ამ საქმეშია და სადღაც 3 წლის წინ მე ჩემომთავაზა ამ დახმარებოდი და იმის მერე სუერთეთ ხარ და ერთით ვაკეთებთ რაღაცებს. სპონტანურად თუ რამე მოგვაფიქრდება, შეგვიძლია ანუ ამოვიღებ კამერას და გადაღებას ვიწყებ რა, შეიძლება 2 დღეში გადავიღოთ ერთი კლიპი. ანუ კამერა თვითონ რასაც ვიყენებთ ვიდეო გადაღებისთვის არ არის, ანუ არც ფოტო გადაღებისთვის ვარგა დიდად. მაგრამ მაგაში დაჟე უფრო რაღაც შარმს ხედავთ, რომ ცუდი ხარისხით არის. რაღაც VHS იმას ვადებთ ხოლმე პლაგინს და თავისებური ისა აქვს. აი ეს ესთეტიკა აქ თავისებური, რომ ეგრე ან თითქოს ეგრე არის ჩაფიქრებული სინამდვილეში, უბრალოდ კარგი ხარისხი არ გვაქვს და ვერ ვიღებთ კარგად. პირველად მაყურებლის და მსმენელის წინაშე მე და ჩემი მეგობარი წელს გამოვედით, ჩემს მეგობარს შესთავაზეს, რომ ლაივ კონცერტი ქონოდა ერთ-ერთ ბარში. და საკმაოდ წარმატებულად ჩაიარა ყველაფერმა. დაკვრით ვუკრავ რამოდენიმე ინსტრუმენტზე. უკულელე, გიტარა, კლავიშებზეც ვუკრავ და რა, აქტიურად პოლიტიკაში ჩართული არ ვარ, რომელიმე პარტიის საქმიანობაში ვიყო აქტიურად ჩართული, მაგრამ ჩემთვის ვაქტივისტობ, ესე ვთქვათ, ჩემს მეგობრებთან ერთად ვაპროტესტებ პრორუსულ მთავრობას, რომელიც ხალხისკენ საერთოდ არ არის მიმართული. ანუ მხოლოდ და მხოლოდ თავისი ჯიბის გასქელებაზე ფიქრობენ და სინამდვილეში რაც ხალხს აწუხებს, იმას არავინ არ აკეთებს. ლეიბორისტულ პარტიას იმიტომ ვუჭერ მხარს, რომ ამ პარტიის იდეოლოგია ჩემთან ახლოს არის. როდესაც მოვხვდი ამ მეგობრულ გარემოში, ძალიან კომფორტულად ვიქცევი თავი, მეგობრები გავიჩინე და მაგიტომაც ვარ აქ. გარდა ამისა, ლეიბორისტული პარტია იმიტომ მომწონს, რომ დღეს საქართველოში პოლიტიკოსები არ არიან პოლიტიკაში, ანუ უმეტესად ბიზნესმენები არიან და შალვა ნათელაშვილი არ არის ბიზნესმენი, ანუ პოლიტიკოსია ნამდვილი ჩემი აზრით.